ერთმანეთს შევხვდით ბაღში და განაპირას კამი გავიყავით. მერე ერთმანეთს მივწერეთ პირველი წერილი და ცარიელი ფურცელი გავიყავით. მერე მოვიდა თოვლი და თოვლიც გავიყავით. მერე შეგვემთხვა გაზაფხული და გაზაფხული გავიყავით. მერე ჩამოდგა სიჩუმე და სიჩუმე გავიყავით. მერე ამღერდით მარტოობას და მარტოობაც გავიყავით. მერე მოგვინდა ტყუილი და ტყუილი გავიყავით. მერე სასმოწყდა ვარსკვლავი და ვარსკვლავი გავიყავით. მერე მეორე ვარსკვლავი და მეორეც გავიყავით. მერე მოგვადგა ჰორიზონტი და ისიც გავიყავით. მერე აღმოჩნდა სიკვდილი და სიკვდილი გავიყავით. ხვალ უკვე არავის ახსოვდა ვინ ან და რა ვიყავით. უსიერ ღამეში, სინათლის ჩიტებად გავიყავით.